მოგესალმებით, დღეს 28 ოქტომბერია, უყურებთ კურიერს 10 საათზე. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი უნგრეთში დასრულებულია. ბუდაპეშტის საერთაშორისო აეროპორტიდან ირაკლი ღარიბაშვილი უნგრეთის თავდაცვის მინისტრის მოადგილემ ტამაშ ვარდამ პირადად გამოაცილა. Ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში მთავრობის მეთაურმა არაერთი შეხვედრა გამართა მას უნგრელმა კოლეგამ ვიქტორ ორბანმა სამუშაო ვახშამზე უმასპინძლა. Შემდეგ კი პრემიერებსა და დელეგაციის წევრებს შორის პირისპირი და გაფართოებული ფორმატის შეხვედრები მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. Საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ორ ქვეყანას შორის არსებული მრავალმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობა იყო ძირითადი საკითხები, რაზეც შეხვედრების მიმდინარეობისას იმსჯელეს. Საუბარი ასევე შეეხო ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ მიღწეულ მნიშვნელოვან პროგრესს. ხაზი გაისვა საქართველოსა და უნგრეთის ეკონომიკურ თანამშრომლობას და აღინიშნა, რომ მიმდინარე წელს ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა ორჯერ არის გაზრდილი. ვიზიტისას ასევე გაირკვა, რომ უნგრეთი გეგმავს ელექტროენერგია მიიღოს აზერბაიჯანიდან და ამ შემთხვევაში საქართველოს დერეფნის ფუნქციას შეასრულებს. Ახალი ინიციატივების განსახორციელებლად მომავალ წელს თბილისში ერთობლივი მთავრობათა შორის შეხვედრა გაიმართება. საქართველოსა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრებმა ხელი მოაწერეს დეკლარაციას ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ. ვიქტორ ორბანმა ტრიბუნიდან ხაზგასმით აღნიშნა, რომ უნგრეთი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მტკიცე მხარდამჭერია, ღია თქვა ისიც, რომ გადაწყვეტილება, რომლითაც საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი არ მიენიჭა, დისკრიმინაციულია. ირაკლი ღარიბაშვილმა უნგრელ კოლეგას ამ პოზიციისთვის მადლობა გადაუხადა და საქართველოს ხელისუფლების სახელით განაცხადა, რომ კანდიდატის სტატუსის სწრაფვადაში მისაღებად მაქსიმუმი გაკეთდება. Budapeștii ქვეყნის მეთაურის ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტის დასასრულს ქართული დელეგაციის პატივსაცემად უნგრეთის პრემიერ-მინისტრის სახელით ოფიციალური სადილი გაიმართა. „ჩვენ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ქართულ და უნგრელ ხალხს“, განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ორი ქვეყნის ურთიერთობაზე ვისაუბრა უნგრეთის პირველმა პირმაც, სადილს ესწრებოდნენ ბიზნეს სექტორის და კულტურის სფეროს წარმომადგენლებიც. Მეგობრულ ვითარებაში იმართება დღევანდელი სადილი და საჯარო გამოცვლით დიდად არ გადაგხლით. დღეს აქ იმ მიზნით შევიკრიბეთ, რომ დიდი პატივისცემით მივესალმოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს და მისი ხელმძღვანელობით უნგრეთში ვიზიტად მყოფ სამთავრობო დელეგაციას. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა, ბატონებო. ჩვენ შორის მსგავსების დანახვაც ადვილია, რადგან ჩვენი ისტორიების ლოგიკა ერთმანეთს ჰგავს. აქვე მინდა ვახსენო ერთი პერსონალური საკითხი. პოლიტიკაში იშვიათია კარგი მებრძოლის პოვნა. თუ ირგვლივ მიმოვიხედავთ და მედამე ჯერება, რადგან 30 წელია პოლიტიკაში ვარ, თუ ადამიანი მარცხდება პოლიტიკურ ველზე, ის როგორც წესი აღარ ბრუნდება ხოლმე. ამ მოცემულობას ძალიან ცოტა გამონაკლისი ხავს. ძალიან ცოტა ადამიანი ბრუნდება პოლიტიკაში. ჩვენი დღევანდელი სტუმარი იმ დიდებულთა შორისაა, რომლებიც პოლიტიკაში დაბრუნდნენ. ის საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლავთ. მეორეჯერ მსახურობს ამ თანამდებობაზე. ის გახლავთ დიდი მებრძოლი და ამიტომაც არის ჩვენთვის სამაგალითო. ამიტომ პირადად ჩემთვის არის დიდი სიამოვნება და პატივი მასპინძლობდე მას დღეს აქ. მის ოჯახს დღეგრძელობას ვუსურვებ, ხოლო ერთს კეთილდღეობას. დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ ყოფნა. დაპირებში მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობარს, ბატონ ვიქტორ ორბანს. ჩვენ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ქართულ და უნგრულ ხალხს, მაგრამ მაინც ამ საერთოდ მე მინდა გამოვყო მთავარი, ჩვენი ქრისტიანული ღირებულებები, რომელიც არის საფუძველთა საფუძველი, რომელიც არის დაფუძნებული ჩვენი ერები და ჩვენი სახელმწიფოები. და სწორედ ქრისტიანულ ფასეულობებით მოვედი ჩვენ დღევანდელობამდე. To Prime Minister Viktor Orban, to the great leader of his nation and of his country. Საპროცედურო კომიტეტზე მესამე მოსმენი დღეს რეგლამენტში შესატან ცვლილებებს განიხილავენ. საუბარია 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთზე, აღმასრულებულ ხელისუფლებაზე, საპარლამენტო კონტროლის გაძლიერებაზე. ცვლილება ინტერპელაციების რაოდენობის გაზრდას ითვალისწინებს. ასევე მცირდება დრო რა პერიოდშიც მთავრობის წევრები ვალდებულები იქნებიან დეპუტატების კითხვებს უპასუხონ. ცვლილება საკანონმდებლო ორგანოში 1 ნოემბერს მესამე მოსმენით უნდა მიიღონ. Რაიმე არსებითი გარდატეხის შემომტანი, რომ გაძლიერდეს საპარლამენტო კონტროლი, ეს ცვლილებები ვერ იქნება. Და მე კიდევ დავამატებდი, რომ საპარლამენტო კონტროლის განხორციელებას რეალურად სჭირდება არამხოლოდ კანონში ცვლილებები, არამედ როდესაც მოდიან მინისტრები, მაგალითად ქართული ოცნების დეპუტატები, დიდი რამბებს კი არ უნდა უთხზავდნენ ამ მინისტრებს და მადლობებს კი არ უნდა ეუბნებოდნენ. Იმ საკითხებზე, რომელიც საზოგადოებას აწუხებს,
და რომელიც არ წდება ამა თუ იმ სამინისტროს ხელში, ამ თემებს აყენებდნენ მის წესრიგში. ეს არის ერთ-ერთი მოთხოვნა ჩვენი ევროპის გზაზე და უმნიშვნელოვანეს საპარლამენტო კონტროლი მუშაობდეს. შესაძლებელია ეს არის სრულფასოვანი იმისთვის, რომ საპარლამენტო მუშაობა გაძლიერდეს, მაგრამ წარმოდგენილი ცვლილებები აუცილებლად ხარდასაჭერია და ამ ცვლილებებს ხარდაჭერა როგორც პირველ და მეორე მოსმენაზე, ამ მოსმენაზე ჩემგან ექნება. უფრო მეტჯერ მოამთავრობა პარლამენტში სავალდებულო წესით და ანგარიშ ჩააბარებს და სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე იქნება საუბარი პარლამენტში. ამავდროულად მთელი რიგი მექანიზმები, რომელიც ეხება საკომიტეტო მუშაობას, კომიტეტში მთავრობის წევრების დაბარებას, მათ შორის დეპუტატის შეკითხვის, ასე ვთქვათ, სრულყოფილებას და მათ ამ მონიტორინგს, ძალიან ბევრი ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი წესრიგდება. დისმკვლელობისთვის დაკავებულ ზურალადაშვილს ბრალს დღეს ოფიციალურად წარუდგენენ. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით კახეთში მომხდარ მკვლელობას წინ კონფლიქტი უცხოდა, რომელიც ნასვამ მდგომარეობაში მყოფ ძმებს შორის ავტომობილში დაიწყო. მათ გაშველებას დაცდილობდა, თუმცა ერთ-ერთი ძმის მხრიდან ძალადობის შედეგად ქალი ადგილზევე გარდაიცვალა. საქმეზე გამოძიება სხეულის განზრახვმძიმე დაზიანების მუხლით მიმდინარეობს, რამაც გამოიწვია სიცოცხლის მოსპობა. დანაშაული 10-დან 14 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ფაქტზე დაკავებულია ხუთი პირი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები სხვადასხვა დროს მათთან ურთიერთობაში მყოფი დაზარალებული პირების შიშველი სხეულის ამსახველ ფოტოებს, ვიდეოებს, ინტიმური და პირადი ხასიათის მიმოწერებს ინახავდნენ სოციალურ ქსელში, ავრცელებდნენ და დაზარალებულების ახლობლებსაც უგზავნიდნენ. დაკავებულებს ხუთ წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Ომის 247 დღეა და უკრაინაში მძიმე ბრძოლები გრძელდება. კვლავ უწყვეტად იბომბება სუმის ოლქი. რუსულმა ჯარებმა ავიარეიდში განახორციელეს რეგიონის 5 დასახლებაზე. დაზიანებულია 2 საცხოვრებელი სახლი და ელექტროგადამცემი სისტემა. მძიმე ვითარებაა ხერსონშიც. რუსული ძალების მიერ აქტიურად ინაღმება ოლქის სასაზღვრო ტერიტორია. უკრაინული მხარის ინფორმაციით, ოკუპანტები ადგილზე მასშტაბური საბრძოლო ოპერაციებისთვის ემზადებიან. უკრაინის ძალებს გარკვეული წარმატებები აქვთ ლუგანსკის ოლქში. ოფიციალური ინფორმაციით, უკრაინის ჯარმა წარმატებით მოიგერია მტრის შეტევები 2 მიმართულებით და წინ წაიწია. ზოგადად კი ოლქში მძიმე ვითარებაა, რეგიონის ყველა გათავისუფლებული სოფელი მიწასთან არის გასწორებული. Ყველა ფიქრობს, რომ ომი მხოლოდ მოლდოველების, ქართველების და უკრაინელების პრობლემაა და ეს მათ არ შეეხებათ. ამის შესახებ ვოლოდიმირ ზელენსკიმ საღამოს ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. უკრაინის პრეზიდენტმა რუსეთის აგრესია ნაციზმს შეადარა და თქვა, რომ ადრე თუ გვიანის სხვა ქვეყნებამდე ცმივა. Ყოველწლიურად ამ დღეს ჩვენ აღვნიშნავთ უკრაინის ნაცისტური ოკუპაციისგან გათავისუფლებას. ბოროტება, რომელიც თითქოს საბოლოოდ დამარცხდა 1945 წელს, 80 წლის შემდეგ ხელახლა იბადება. ახალ დღეს ახალი ბოროტება მოაქვს. ყველაფერი წამებში ხდება. სწორედ იმ წამს, როცა მსოფლიო ვერ ამჩნევს, როცა ზოგს ძინავს, ზოგს კი არ აინტერესებს. საბოლოო ჯამში კი ყველა დუმს, ისინი ერთნაირად ფიქრობენ, რომ ეს მათ არ შეეხება. ომი შორსაა, სადღაც დნესტრისპირეთში. ეს მოლდოველების პრობლემაა. სადღაც აფხაზეთსა და ოსეთში. ეს ხომ ქართველების პრობლემაა. სადღაც ყირიმში ან დონბასში. ეს უკრაინელების პრობლემაა. ეს ჩვენ არ შეგვეხება. რაკეტა ჩვენთან არ მოფრინდება. ჩვენ არ მოგვაკითხავენ. სამწუხაროდ ადრე თუ გვიანეს ყოველს სადარდებელი გახდება. აგრესორი ხდება ტერორისტი. ნაციზმი კი მისაბაძი მაგალითი. ეს შეიძლება ახალი ნიღბით, ახალი ლოზუნგებით, თუმცა იმავე მიზნით მოვიდეს. Თეთრ სახლში აცხადებენ, რომ რუსეთი კომერციულ თანამგზავრებს თუ დაარტყამს ვაშინგტონი მოსკოვს უპასუხებს. განცხადება ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს წარმომადგენელმა ჯონ კირბიმ გააკეთა. მისი თქმით, არსებობს ყველასთვის ხელმისაწვდომი მონაცემები, რომ რუსეთი ისწრაფვის თანამგზავრების საწინააღმდეგო ტექნოლოგიების დაუფლებისკენ. მანამდე კი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა განაცხადა, რომ კომერციული თანამგზავრები შესაძლოა რუსეთის ლეგიტიმურ სამიზნედ იქცეს. Პოზიცია მიზნად ისახავს შეკავებას. იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი გადაწყვეტს უკრაინაში ბირთვული იარაღი ამოიყენოს, ამას სერიოზული შედეგები მოყვება არა მხოლოდ ამერიკის, არამედ მთელი საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. როდესაც ვისმენ თუ როგორ საუბრობს პუტინი ამ საკითხზე, ჩვენ არ შეგვიძლია ეს უბრალოდ სულელურ ნათქვამად მივიჩნიოთ და არ მივიღოთ სერიოზულად. მის ხელში თანამედროვე ბირთვული იარაღია და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მსგავსი საუბარი მისი მხრიდან უპასუხისმგებლობა და უგუნურობაა. მე რა თქმა უნდა არ ვისაუბრებ კონკრეტულად, თუ რა იქნება მსგავს შემთხვევაში შეერთებული შტატების პასუხი, თუმცა შედეგები ნამდვილად იქნება სერიოზული.
სახელმწიფო მინისტრი აჭარის სოფელ ფერის მოსახლეობაში ხვდა და აფხაზური ენის დღე მიულოცათი ახლედიანმა ოკუპაციისა და ადგილზე მიმდინარე გაძლიერებული რუსიფიკაციის პირობებში აფხაზური ენის გადარჩენისა და პოპულარიზაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა შეხვედრის დასასრულს. მინისტრმა სამშვიდობო პროცესში ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობასაც გაუსვახაზი და მოსწავლეებთან ერთად სკოლის ეზოში სიმბოლურად ხედარგო. Აფხაზური ენის დღეს ჩვენ აღნიშნავთ განსაკუთრებული ადგილიდან სოფელ ფერიაში, სადაც ცხოვრობენ მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერიის მიერ გადასახლებულ აფხაზთა შთამომავლები. აფხაზური კულტურის, თვითმყოფადობის და აფხაზური ენის დაცვა არის ჩვენი ვალდებულება, რომელიც ასევე გამყარებულია კონსტიტუციით და შესაბამისად წარმოადგენს ჩვენი პოლიტიკის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ეთერსკი განაგრძობს ბიზნესი რუსთავი ორზე და ჩემი კოლეგა სოფო ხანაშვილი.